Bir oldu kıyafşık ola suçursun. Nagram ale şeye çövdü mağo. Saydan har. Meksikiden. Met, sasiyem onu aşeni gatnaba. Lukasi guone huatudan. Kristobali Michoacaniden. Tu samo şa uçirdeba sva gza argaks. Am idiotevs unda gauzlo. Ronis tavi didi vin megonia. Ekonomikuri krizisi rom ara ak. Ar chamovidodi. Ara. Sats khovrob. Vine Sasha Nelinox. Ახლა დეიდასთან ცხოვრობ ჩიკაგოში. Მე დაბეჭებ მეერთად ვიქირავეთ ბინა. ქუინში. პატარა ბინაა, მაგრამ ვმადლობ. ნახოთ, ამაზე ვიფიქრებ. ნახოთ. Ну гаридеба. ნახე და თუ მოგეწონა. ქირაზე მოვილაპარაკებთ. ო, მართლა. ზედმეტი 1.5 წარი მუშაო. ქრონი ფულს მაინც არ გადაგიხდის. ეს რონი ცოტა უხეში ტიპია. მართლა არ გადაგიხდის. ბოლოს Michoacán-ში როდის იყავი? როდის? დიდი ხნის წინ. აღარც კი მახსოვს როგორია. სახლის დროა. წამოდი, ვინას გაჩვენებ მეგობარო. წამოდი. უკან უნდა დავბრუნდეთ, თორემ შეიძლება დავიკარგოთ. მე სწორედ ეს მინდა. ო, მინდა 70-მდე დავიკარგო. ამ ტრიპში. შენთან ერთად. 70-მდე? არა, სანამ აქ ხარ, მანამდე გინდა. მე რეკი შვებულება დაგიმთავრდება ლოს-ანჯელესში დაბრუნდები და დამივიწყებ. შენ თავს რა დამავიწყებს? ის მინდა. წამომწევი ლოს-ანჯელესში. წამომწევი. რა? გინდა შენმა მშობლებმა მოკლან? მათი აზრით მე შენი შესაფერისი არ ვარ. იმედი აქვს რომ რომელიმე ქერათმიან გოგოს აირჩევ. დიდარს და განათლებულს. მე და დედა ჩემი არ მომწონვართ. მე რა? რაც მთავარია მე მომწონხარ. ვერ წარმოედგე როგორ მომწონხარ. შენ ვერც ერთი ქერათმიანი გოგო ვერ შეგეძლება. მართლა? ეს იგი ვერც ერთი ქერათმიანი გოგო ვერ შემედრება, არა ვიქტორ? რა თქმა უნდა, თუმცა შენ მაინც მათთან დარჩი. ლალო.